ახალი ქართული სტუდენტური სამედიცინო სერიალი. სტუდენტს ტელეფონზე სალაპარაკო დრო არ უნდა. გამარჯობა. გამარჯობა ბავშვებო, აქ როგორ ხარ? მე ვარ გელა ბაჩაიძე, კულტურის ცენტრის დირექტორი. მოგესალმებით. ლორდ კიფანიძე დემეტრე. დემი დამიძე. არ გამოტოვოთ სამედიცინო სტუდენტების ცხოვრება. და შენ საცხოვრო წერეთელზე რა იყოთე? ياس გუშინ მორიგერო იყავი აღარ გაგაგუძე და დედამ წაიყვანე მამას მანქანა არ არის პრობლემა პირადი თუ ოჯახური დრამა დემე საყურემო ირსელი ნორმალურად ისაუბრე ბავშვი როცა ძიდი ექენი ხდები გაგახსენე შენ მეშ და შეყარებულს რო კითხე რა დაიბენი მეგობრობა თუ სიყვარული თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მხარდაჭერით 24 სექტემბერს ყოველ შაბათს 22 საათიდან 00 წუთზე. ეს კაჩი დარმინდა რა შენი ფული. შენ ხო არ გავიწდება ეს ელაპარაკები YouTube არხზე. რეგენერაცია